გაიშული აგრძელებს თქვენთვის მუშაობას ახლა ოტია იოსელიანი პოსტკრიპტონის მაყურებელს პირველად თავის ლექსებს წაუგეხავს. თავისი იმერული კილოკავი და იუმორით ის კიდევ ერთხელ თეადეიშვილის დახმარებით დაგეხატავთ პორტრეტს მწერლისა განუყრელი სვანური ქუდით, მუნჯტუკითა და პაპიროსით. წექსოთ არ წერგითხევ, ერთ ხუთი გვერდი ადამიანს ინებავ, მეცრა. მაგრამ უმინალია. წინ თუ არ გადაგადინებს, თავობა რა აგდე. ბანალური იქნება ილაპარაკო კაცზე, რომელიც მთელი არსებით, ლოგიკით, ჟესტით, მიმიკით და ცხოვრების წესით გიყვება თავის თავზე. ხანდახან გგონია, რომ ოტია იოსელიანი სახელმწიფო არც არასდროს არსებობდა, ასე სამართლიანი, უღალატო და მშრომელი. ის თავის პატარა, დიდ სახელმწიფოში ცხოვრობს, აქ, მიწასთან და ფესვებთან ახლოს, საკუთარი ხელით აგებულ სახლში, ყანის, ვაზის და სოფლის მადლთან ერთად, ქალაქისგან შორს. გლეხები მაინც ქალაქელს ეძახიან, ქალაქელები კი გლეხს. მოდით გადაერიეთ სიხარულით დაღარიფეთ ჭკუა, რაშია საქმე, გადაგნერი მოვიხართ, და რა მოხდა ბატონო, მე დაივბადე. მინიშმალი ხარ შენ, ზოგს ვაღაჩენილი ხო ბედნიერი ვიქნებოდი და ეს მახტებიერ საქმიან იმას, დაბადების დღეებს. 79 წლის წინ, როცა ოტია იოსელიანი დაიბადა, 30-იანი წლების პოლიტიკური სუსხი იდგა. მაგრამ იოსელიანების ოჯახისთვის უფრო მძიმე გადასატანი წინნახევრის ოტიას და მისი სამი თვის ძმის დაობლება აღმოჩნდა. დედა გათხოვდა. ასე ქვია მოთხრობას, რომელშიც მწერალი თავისი ბავშვობის უმძიმეს წლებს და დედის ტრაგიკულ ისტორიას ყვება. ბებიამ და მამიდამ გაზარდეს. წერდა, მაგრამ მხატვრობა უნდოდა. თუ მხატავდი, მე გაჭირებულა, ხო? აკადემია მევინდოდა. დანიშნები მქონდა, სამიანი, ოთხიანი, ხუთიანი, უკმაროდა ეგ მაშინ. ქართულში დამიგვარა გასმა ორენა გაუმაგდო აქეთ. მაშინ და მისი ოჯახი თორა ორი ქართული ნო ვიცი, იმიტომ ვიცი, თორა იქნი დამატულებდნენ, იქნი დაბჭობდი. სამხატვრო აკადემიაში დაწუნებული ქართული მერე მსოფლიოს უამრავ ენაზე თარგმნეს. მათ შორის ჩინურად, იაპონურად და ჰინდიზეც კი. ერთი გარადა, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. შემდეგები ის უყვარ. ოტიას გამზრდელი ბებია, გრაფიკა და ფერწერა ზუსტად ისე ყვებიან მათ მომხაზავზე, როგორც მისი მერანი. კლიაშვილის ცხენივით გაძველთყავებული და ტატოს მერანივით მეოცნები. არხი მაქვს ასაჭრელი დიდი და მას ჭრიან ხლა არხში იქნება ყამამინდა დავთესოთ რაღაცა ესე იგი და თან პოემას ვწერ. დაწერე კიდევაც სამარხის ჭრაში მოუღლე მაშინ. მეთან ნახარებოდი და ზურგზე ვაწერდი მას როულია ჭირა ხელში. გასჭირი ეს უშველებელი არხი და დაამთავრე პოემა. წერა მეხუთე კლასში დაიწყო, მაგრამ მეუღლის ზურგზე უფრო წარმატებული აღმოჩნდა. როგორც წესი ჯერ იყო ლექსი, მერე მურმან ლებანიძეს მოთხრობებიც მიუტანა და ასე დაიწყო. მე მურმანთან და ეს მიუტანე და მოთხარი კიდე მოთხრობები მაქთქვა. აუ ახლა კიდე მოთხრობები ამას რა ქვია. კიდე იბეშდება, მაგრამ ახლა ის კი აიღო აღმოჩენა. მივედი მეორე დღეს და ფიშად დაგნეულია. მურმანა, გონიაო, ამას რაღაცა თავისი ხელზე რა აქვს და თავისი. მურმანა გადიერი, არ უშინო წავით ხაპოემა აფერი არ ყოლა. წაწადი მოდი ხოლმე წმბეტყვიო მით. მივედი მე მეორე დღეს და კარეშე შოღალ თავით ის და ბოლოში და ადგა. ასე აწია ხელ. წადიშენ მითხა წერეო, რა ჩვენ ვერ აღყოფილ ხარვად. კითხულთა წრე თანდათან გაიზარდა, მაგრამ გამომცემლობის გარდა ღარიბი მწერალი ნანახი არავის ყავდა. როცა სერგო ზაქარიაძემ იყო ერთი ქალი წაიკითხა, ფაქსი და ამაღლებული სიყვარულის ავტორთან შეხვედრა მოისურვა, მაგრამ მისი მისამართი არავინ იცოდა. ოტია თეატრში თვითონ მივიდა. შევედი, მე ნახევრი სარგესანს ის, ხო? მას იკეთებს გრინს და შემომხედა შავი ყამაში. თეატრიდან ბოდბულა. გუბარს არის სულ და სულ ბატრონა და რაღაც ჩამოღლეტილი და მიყურებს კაცო. რა შეა ბატონას არ გამოხარ ზაქა. ბიჭო შენ დაწერე ნოველები? არ გავარ არ სულა. ეს ამაღლებული და ხავშენერი სიყვარული და ეს ვინა სომეხრე ციდივისტი. მომხარ და ანუ რა შეა საქმე მომხარ ეს დაწერე რა. ბიჭო შენ იმისანა დიალოგები გაქვს ბიჭო პიესას დაწერე. ასე დაიწყო დიდი მსახიობისა და დიდი მწერლის მეგობრობა. წერის დროს ზაქარიაძე იოსელიანთან გუშტებში ჩადიოდა და ერთად ამუშავებდნენ სცენიურ თუ ეკრანულ გმირებს.
მალე გაზაფხული მოვა სერგოსთვის და სესილიასთვის დაიწერა. მწერალს უთხეს, რომ ზაქარიაძესთან უთანხმოების გამო თაყაიშვილი როლზე არ დათანხმდებოდა. ოტიამ სვანური შეუალობა და იმერული დიპლომატია ერთდროულად ჩართო და სესილიასთან მივიდა. აბოლებს მას სიგარეს სესილია. მოთხარ ქალბატონ სესილია. მე დავწერე როლი შენთვის. ამას სხვა ვერ ითამაშებს. მოთხარ ახ შეზე მხოლოდ შენია იგი. ხო და იქ მეუნებიან მოთხარ რომ არ ითამაშებს სესილია. რატომ მითხრა? მოთხარ არის ინებობენ მოთხარ გონია სერგოსთან თამაშის ეშინია. აუ მაგადერია სესილია. ის მეშინია. მოთხარ გეშინა თუმცა ჩტირში მოექცევაო და შეიძლება გასაჩტილო მოთხარ. ვინა ბიჭო მაგი? მოთხარ ასე ამბობენ ნახე მე მაგის მაშინ მოთხარ ეგ არ გადაიღება. რაგეთ თუ შენ არ ითამაშებს მას სხვა ვერ ითამაშებს. როგორ სერგოს ვერ ითამაშებს სხვა. ხო შენ დაძრილია მოთხარ კითხვა მოთხარ არ გითხრობ მე მაგას მოთხარ მე ვიდეოს ათამაშებ. ეს დაჩია. ვისაც ოტია იოსელიანის სახელი გაუგია, გაუგია დაჩის ზღაპრებიც. ის მამაცი, მშვილდმომართული და საყვარელი ბიჭი დაჩი იოსელიანი ეს ბატონია. ზღაპრის სხვა გმირები ბაჩო და მანჩოც ოტია იოსელიანის შვილები არიან. მეუღლე ქეთევანთან ცხავა სკოლაში შეუყვარდა. ეი ჩანს იქნება და თასოვალზე რა უნდა მოგიყვეთ ახლა სოვალზე სკოლაში აცხავი ჩემ მეუღლესაც ხალ ლექსებს იგი წერდა რაცხას ხომ და ეგი უფრო აპირობებდა ჩვენს ურთიერთობას. 22 წლისანი იყვნენ, როცა პირველი ვაჟი შეეძინათ. მეუღლე ძირითადად გვიშ ტიპში შვილებთან იყო. ოტია მთელ საქართველოში. ახლა წერმე რომ ხარ ნუ შეიყვანს უმაღლესში ნუ დაღუპა ბაღანას ხო ნა. ახლა დედამ თუ არ დაანთარებია უმაღლესში როგორ შეიძლება. და დაღუპეთ ბავშვები. არც ერთი კაცი შვილად არ ვარგა. აი აქ დემონის სახლიდან გადა აძაგი ნახე 20-30 წელს ბავშვი. პარლამენტში არ მოყო თავი, ვერენდუმი ეთახნაბიჟე. შეიძლება პირველ პარლამენტარი მაგე იყო. საბჭოთა კავშირში სადაც სექსი არ იყო იოსელიანმა სტერეოტიპების და კლიშეების დამსხვრევა გადაწყვიტა. ქალი გამოვიდა ქმრის საღალატოდ დინების საწინააღმდეგოდ მიდიოდა, მაგრამ ადამიანებს პირისპირ ხვდებოდა. დიდი ხნით უსაშვილოდ შეყვარებულ ქალთან პაემანი გახსოვთ. გახსოვთ აბა რა ჯანდაბა და გავიწყებთ, ამბობს ერთგან ოტია, მაგრამ ლექსად ნათქვამი კიდევ უფრო შთამბეჭდავია. ქალი ოტია იოსელიანის ლექსებშიც დაცულია. წანაბა მერე დაანგვიდრეს, როცა შენ არ დაგინდეს და ნიეკნი ამოგლიჟეს ადამ. კაცობრიობას დაედო სათარა, გაუჩთა კერია და ბინა, ევა მოგევლინა, ევა მოგევლინა, ევა მოგევლინა ადამ. მე 12 ამოვიგლეჩ. 12 ამოვიგლეჩ. 12 ნექს ამოვიგლეჩ და შევქნი. შენს მოდგმას ჭკუა არ უსწავლია ადამ. აკალ. 79 წლის მწერალმა ცოტახნის წინ მძიმე ოპერაცია ავსტრიაში გაიკეთა. მძიმედ იყო, მაგრამ საქართველოში დაბრუნებას ჯიუტად ითხოვდა. ახლა სახლშია და პაპიროს მაინც არ ეშვება. ყოველ ადამიანს აქვს ამ ქვეყნად კუნჭული, სადაც ის თავისი ცხოვრებით ცხოვრობს და ყოველ გმირს ყავს პროტოტიპი, საიდანაც ის იბადება. წერის დროს ეგ შხამები ახდენს კონცენტრაციას აზროვნებისას. მე ვინდეს არ ვეწერი, თორემ მე როცა ვწერ, მაშინ კეტავ კარფანჯარას, არ გევიდეს გარე გვამლე. და არჩნა ჩაკრეს. და იმ ქაოსში და იმ ნიშში და იმაში გამეიხმობ ხოლმე მირებს მე და გამოდიენ იქედან. ხოდა ეგ ახლა აიმა წერა გუგონია ცაცხლის არ შეიძლება. მე რა შეიძლება მოუწეველი მკვდარი არ გინახავთ. აქ იწყება და მთავრდება ოტია იოსელიანის პატარა დიდი სახელმწიფო, ქართული, სამართლიანი და შრომით დაღლილი, სადაც იმდენი ადამიანი დაიბადა, რამდენი გმირიც იყო საჭირო მკითხველის საყვარელი წიგნების გამოსაცემად. და მაშინ მიიღო ყველაზე დიდი პრემია, როცა წიგნის ყდაზე დიდი ასოებით დააწერა თავისი სახელი და გვარი, ოტია იოსელიანი. ოტია შალვასძე, შალვა ფარნაოზის ბაბუჩენია, ფარნაოზ ბიჭიასძე, იოსელიანი.